ცნობისთვის, ამ არხზე ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ იმაზე და მაყურებელიც ხშირად გვახსენებს, რომ მსოფლიოში კონფლიქტების უმრავლესობა მიმდინარეობს ბუნებრივი რესურსების გამო. მაგრამ რესურსი რჩება რესურსად, თუ მას ვერ გაყიდის სახელმწიფო და ასე ვთქვათ, ფულს ვერ იშოვის. მსოფლიოში კი სულ თითზე ჩამოსათვლელი რაოდენობაა იმ ადგილებისა, სადაც ტრილიონობით დოლარი გადაადგილდება და რომელთა უსაფრთხოებაც არის მსოფლიო ზესახელმწიფოების უდიდესი პრიორიტეტი, რადგან სწორედ ამ ადგილებზე დგას მსოფლიო ვაჭრობა, მათ შორის სამხედრო ტექნიკის გადაზიდვაც კი. ჰორმუზის სრუტე ირანთან ერთ-ერთი ასეთი ადგილია, მაგრამ იქ არ მთავრდება საფრთხეები და შავი ზღვისკენაც კი მოდის. ამიტომ არ გამოტოვოთ ეს დეტალური ვიდეო, რომელიც თქვენთვის მოვამზადეთ და ჩაეშვება ამ დროს YouTube-ზე და თუ ჯერ არ ხარ ჩვენი გამომწერი YouTube-ზე, აუცილებლად იპოვე ცნობისთვის, ან FYI GEO, იმისათვის, რომ არ გამოტოვო სიახლეები მსოფლიოს ყველაზე კრიტიკულ წერტილებზე, რომლებზეც იშვიათად ვსაუბრობთ, მაგრამ ძალიან ხშირად დომინირებენ მსოფლიო პოლიტიკას. მე ვარ ქეთევან ჭინჭარაძე, ეს კი დამოუკიდებელი ანალიტიკური ინიციატივა ცნობისთვის. დაგვიმეგობრდით YouTube-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე და TikTok-ზე.